მისმის ჩემი ბინძური flow. Oh. Ერთად ვიმოგზაუროთ პლანეტაზე, let's go. არ მეგონა თუ აქ იყავი, გაგიჩერეთ რომ მე ხო ვაკეთე ბინძურს, შენგი უსმე. Yo. მიიღე ჩემგან შენ ეს რამდენიმე რითმები, თუ აქაც ვერაფერს მივხვდები, შენ ტვინთან მოვიგდები. ვერ ხვდები ცუდნახევარს გაკარგვინე ბრაში, ვერც ერთმა სტუდიამ ვერ დამატოვებინა ეს თამაში. შეცქნა სიცივე ველოდები ივლის, მარტო მიყვარს ხეტიალი თუ გინდა კითხე თბილის. ამჯერა რომ სადმე ტირიფები ტირის ყვირის, არა ჩვენ ეს ცხედარი შვილის. ისე ვისტრიტმები, ისე ვარვიპარ სამწვერებს, ისე ქუჩა დავშოულო ბეიკე 47s. სოციალურ ქსელებს მიმართა ყველა ფენებს, რისპექტი ვინც დედამიწას გამიჩერებს. თან არ მინდა ჩასვლა, მინდა გავხდე ლეგენდა, თუ გინდა იყო ლეგენდა შუბლზე მიიდე ბერეტა. მითხრა გონება მგონებას, თან მომკლა გასწორებამ, უბრალოდ გაჩდი სხვაგან და უკან და ღია ცხოვრება. ჩორჩულა ყურში დედა ბერმა, ერმა არ მიიღო აღსარება ჩემგან შავმა ბერმა. ისევ დაიწყო თამაში გრძნობებმა ძველმა, მოკლედ გადამღალა ყველა ბერმა.